ქართუ ბანკი ორშაბათს სასამართლოს მიმართავს. ნოდარ ჯავახიშვილი ხელშეკრულების გაუქმებას მოითხოვს, რომლითაც დროებითმა მმართველმა-ვლადიმერ უგულავამ 4 ბიზნეს-ჯგუფზე 50 მილიონი დოლარის სესხის გაცემის ვალდებულება აიღო. 31 ივლისამდე გასაცემი საკრედიტო თანხა ბანკს არ გააჩნია, რის გამოც ქართუ გაკოტრების საფრთხის ქვეშა. ჯავახიშვილი ამბობს, რომ სასესხო ხელშეკრულებები პროცედურების დარღვევით არის გაფორმებული. მიზანი კი სისტემის გაკოტრება და ლიკვიდაცია. უგულავას მიერ აღებული ვალდებულებების არშესრულების გამო ქართუში შესაძლოა ეროვნული ბანკის ადმინისტრაცია შევიდეს. სახელმწიფოს მიერ დროებით დანიშნულ ვლადიმერ უგულავას იძულებითი ორკვირიანი მართველობა ხუთშაბათს დასრულდა. თუმცა ბანკიდან წასვლამდე უგულავამ სოლიდურ სასესხო ხელშეკრულებებზე ხელმოწერა და პრემიების გამოწერა მოასწრო. მოსვლისთვის მათ ესეთი სტრატეგია ჰქონდათ. უნდა შეექმნათ ამ დანაშაულებრივი გადაწყვეტილებისთვის რესურსები, შესაბამისი ამისთვის უნდა კიდე ერთი დანაშაული ჩაედინათ, ანუ უნდა გაეყიდათ ჯერ ბანკის მომგებიანი აქტივები, სხვა ბანკებისთვის გადაეყიდათ, რასაკვირველია დისკონტით და სერიოზული ზარალით ბანკისთვის, შექმნიდნენ რესურსს და ამ რესურსით დააფინანსებდნენ აი ამ 50 მილიარდს და ბანკს გახდიდნენ არალიკვიდურს, დაარღვევინებდნენ ყველა ნორმატივს. მაგრამ ეს ორივე ვერ მოასწრეს. ჩვენ შევეცდებით აღვზრდა სისხლის სამართლის საქმეებს, თუკი ამას რამე შედეგი შეიძლება დღევანდელ საქართველოში მოყვეს.